მოგესალმებით ცვირფას ოტელი მაყურებლებო და კალათბურთის ერთგულ უგულ შემატკივრებო და მოგახსენებთ რომ დღეს 18 აპრილს ტელეკომპანია რიონიკ თავაზობთ პირდაპირ რეპორტაჟს ქუთაისიდან კერძოდ კი ზურაბ საგანელისა და მიხეილ ქორქიას სახელობის სპორტის სასახლიდან სადაც 2016-2017 საქართველოს თასის გათამაშების ნახევარფინალურ მატჩში კალათბურთში ადგილობრივი ქუთაისი 2010 მას მიძლობს კლუბ რუსთავს სწრაფად მოგახსენებთ გუნდების შემადგენლობას ჩვენი სტუმრები რუსთავი 1991 ნომერი 2 მარიუს დუგლას ბრიქსი ნომერი 3 ლევან ხველიძე ნომერი 7 რეგლე ლორთქიპანიძე ნომერი 8 ჩარლილი ნომერი 9 ირაკლი ჩაჩანიძე ნომერი 11 სერგო ატუაშვილი ნომერი 12 კეისი კასპერ ბაუერი ნომერი 13 გიგი გოგობერიშვილი რომელიც ხორცინა არაზუსტად ნომერი 14 დავით გუგავა ნომერი 15 ტომი სპანოლო ნომერი 16 თორნიკე კითოშვილი გუნდის მთავარი თვლი გახლავთ რამაზ გოგობერიშვილი გუნდის მწვრთნელი მიხეილ ბერუაშვილი ქუთაისი 2010 გიორგი ჯეიშვილი ნოლი ნომრით ნომერი 1 ანატოლი ბოისა ნომერი 2 გოგა ცეგო ნომერი 3 დავით ცივცივაძე ნომერი 4 ზაურ ფაშაევი ნომერი 6 თეიმურაზ ბამუნაშვილი ორი გულა ჩენტინაბე ხაურმაგუც ნომერი 7 ვახტანგ ხადარია ნომერი 15 გიორგი ბარბაგაძე ნომერი 18 ნომერი 8 გიორგი ციცანე ნომერი 20 აგაგი ლომოური ნომერი 26 დრაგან დუბაგი ნომერი 23 ბექა ბექაური ქუთაისელთა სამით შედევა კარგად შევიდა ბარბაგაძე ორი გულაც ჩაითვალა და პერსონალური შენიშნა გუნდის კაპიტან ჩაჩანიძეს ეს მისთვის პირველი პერსონალური შენიშვნა ენდუანი ფურთი ჩაითვალა და ერთ საჯარო დამატებით როლა შეასრულებს ბარბაგაძე ყორცნა ჩააგდო 5-0 ასეთი ანდროისათვის ანგარიში წინ ქუთაისი 2010-ია რუსთაველთა მორიგი შედევა დაიწყო ჩარლილი მათი გამთამაშებელი ჩაჩანიძეს გამოუტანა სპორტსმენ გუნდის კაპიტანმა ვერ ჩააგდო ბურთმა დატოვა მონის ფარგლები რუსთაველთა ხელიდან გავიდა ბურთი და ბურთამაჩი ქუთაისელი კალათბურთელები შემოიტანენ ქუთაისელთა ხუთეული ახლა ასეთია ცინცაძე ცეკვავა ბარბაგაძე ქადარია ბექაური რუსთაველთა ხუთეული ასეთია ლი კასპერ ბაუერი სპანოლო ჩაჩანიძე და ატუაშვილი ქუთაისელთა მორიგი შედევა ეწევა ქადარია ბურთით კარგად შევიდა ბარქვეშ ტყორცნა ვერ ჩააგდო საჯი სასტვენი ჩაჩანიძე მიიღო მეორე პერსონალური შენიშნა რუსთაველთა გუნდის კაპიტანმა ორ საჯარი მოტყორცნა შეასრულებს ვახტანგ გადარია ტყორცნა პირველი ჩააგდო გამოიყენა ტყორცნის მეორე ზევ 6-0 ანგარიში 8:32 წამია პირველი მეოთხედის დამთავრებამდე სტორცის მეორეც გადარია მეორეც გამოიყენა 7-0 ასეთი ანდროისათვის ანგარიში წინ ქუთაისი 2010-ია რუსთაველთა მორიგი შედევა ეწევა მათი გამთამაშებელი ჩარლილი ის ალაგებს გუნდის თამაშს მას მიყავს თამამი ის არის მატჩის დისპეჩერი როგორც იტყვიან და რუსთაველთა მორიგი შედევა ეწევა პარკვეშ ატუაშვილი გადარია ეთამაშება მას სტორცნა ატუაშვილი ვერ ჩააგდო ორკრივი შეცდომების საბოლოოდ რუსთაველებს დარჩათბურთი ტყორცნა ჩაჩანიძემ ვერ ჩააგდო ცეკვავა და ეულაბარი დანაცვლადი ლურდა ქუთაისთან და მორიგი შედევა იწყება ციცაძე შევიდა ბარკვეშ ტყორცნა ვერ ჩააგდო ქადარია უფლებამ ტყორცნა ჩააგდო ციცაძე უფლება ისევე მისავე ადგილებულ ტყორცნა ჩააგდო 9-0 უკეთესად საწყის ალბათ ქუთაისელთა გულშემატკივრები ვერ წინაქრება რომლებიც ეს საკმაოდ არიან დარბაზში მართალია დარბაზი მოლოდი არ არის შევსებული მაგრამ მაგრამ ხარ ხურვალე მხარდაჭერა გუნდს არასდროს მოკლება და არც დღეს მოაკლდება 9-0 ასეთი ანგარიში პირველი წუთ შესვენება აიღო რუსთაველთა დამრიგებელმა გიგი რამაზ გოგობერიშვილმა 2005 საჯებზეც კეთვით ვერ მოვასწარია საჯები დღევანდელი მატჩის არბიტრი გახლავთ ირაკლი ბერიშვილი მთავარი მსაჯი მეორე საჯი გახლავთ ზაზა მაჩალაძე ეს ორივე ფიფას კატეგორიის არბიტრები არიან მესამე საჯია მიხეილ ვარტანოვი ეროვნული კატეგორია მატჩის კომისარი გახლავთ ფიფას არბიტრი მერაბ რატიშვილი ეს როგორც უკვე მოგახსენეთ ძირფას უტელ მაყურებლებო ეს არის თასის გათამაშების ნახევარფინალური მატჩი მეორე ნახევარფინალური მატჩია პირველი ნახევარფინალი ეს თბილისში გაიმართა სადაც დინამო მას მიძღვდა ბათუმს დინამო დამაჯერებლად დაამარცხა მეტოქე 106-82-24 ქულის სხვაობით და დინამო უკვე ფინალშია დინამო ელოდება მის მეტოქეს რომელიც ერთი მატჩით გამოვლინდება დღევანდელი ჩვენი აი ამ მატჩით გამოვლინდება გამარჯვებული ფინალში გადის
და საქართველოს თასის ფინალისათვის შეებრძოლება თბილისის დინამოს. განახლდა მატჩი, დამთავრდა თუ შესაძლებელია რუსაველთა მორიგი შეტევა ეწევა ლიმათი გამთამაშებელი. სპანოლო ჯარიმა ამას ანიშნებს მიხეილ ვარტანოვი. Personalul șeșnă miigo Gheorghi Barbakhadze mesvisvis pirveli personalul șeșnă Gordi Khazidan tamash Rustaveli galadburtelebi gana akhleben Atuashvili Chachanidze Atuashvili gakhlat sasoli pozitsia Tortsna verchaagdo magram Spanolu eupdeba Paridan Stradbus kargi pozitsia ekava vakherkhaburtis eqeba Kasper Bauri Rustavel ert-erti bombardiri Atuashvili parkvers kargat etamasha Barbakhadze Arto multi cekova shevida parkvesh gamoutana perimetrze tsintsadze tsintsadze bekaur tsortsna bekaurba verchaagdo verchaagdo zalian khetsapreli pozitsiidan tsortsna bekauri ver gamoiqene shesadzveloba 7-0-ia kitsev angarichi 7 tsutia 7 tsuta 5 tsamia pirveli meotkhedis daltarebebi atuashvili parkvesh tsortsna atuashvili chaagdo ორი ხულა პირველი ორი ხულა შეძინა გუნდს ატლასურდა მისი ცნობა არ გაგიჭირდება ძვირფას ტელემაყურებლებო საქართველოს ჩემპიონატის საქართველოს ჩემპიონატის ყველაზე თანმაღალი კალათბურთელი გახლავთ ეკაური კარგად აცევა პარფეჩ პარმაკაძე ფორცე პარმაკაძე ვერ ჩააგდო დაიკარგა ბურთი ჩაჩალიძე ეუფლება ბურთს და რუსთაველ დამორიგი შეტევა იწყება ლეი ბურთით მათი გამთამაშებელი Atuashvili perimetrze Chachanidze parkvech gadatseba tortsna ver chaagdo Kutaiseli kalburtelebi strafat gadadia shenevadze gundis kapitani Tsekova shevida parkvech tortsna ver chaagdo samtsukharot ver gamoiqenes momenti Rustavelta strafi sheteva Kasper Baueri Chachanidze tortsna Chachanidzem chaagdo Samkhuliani gakhladas tsutchesveneba aigo Kutaiser khatsudan kotetugoshma 3-0 იყო ანგარიში, ახლა 9-5-ია. მატჩის დასაწყისი ძალიან წააგავს ამ გუნდების ჩემპიონატის მატჩს, რომელიც ბოლოს ქუთაისში გამართა. ასე მთელი მატჩის განმავლობაში ლიდერობდა ქუთაისი, შემდეგ უცხოელებმა შეძლეს ნაკლებად მდგომარეობის გამოსვლა, მაგრამ ის თამაში გამარჯვებამდე მიიყვანა ქუთაისი 2010-მა. მე უკვე მოგახსენებთ, რომ პირველი ნახევარფინალში დამთავრდა თბილისში, თქვენ ჩატარდა თბილისში დინამო. დამოუჯერებლა დაამარცხა ბათუმი. ბათუმს ალბათ უფრო სატურნირო მდგომარეობიდან გამომდინარე ჩემპიონატზე გაგცემდი გაკეთებული რადგან ორი ტურია დარჩენილი ბათუმი ერთ-ერთი აუტსაიდერია მოიხსენება დღეს გუნდი ბოლოს გამოჩეოდა ჩემპიონატში მაღალი მიზნებისათვის ბრძოლაში მაგრამ ჩელს ბურთს ვერ დაუვიდა კარგად საქმეს მაჩი გას სამწა შეც გამოგება და გამოგება ერთი ბათუმი მეორე ოლიმპიადის მოგზაურები ათი მოგება გაიქნია სოფოთ წრიდა ცოტა მოგვიანებით საუბრობ პირველი ორი პირველი მეოთხედი თბილისში დინამოსთან წააგოს და ერთი გოლის ხომით მესამე მეოთხედში შეეცადა გუნდი გამოასწორებინა მდგომარეობა მოიგო ის მეოთხედი 4 გოლით მაგრამ საბოლოოდ მაინც როგორც მოგახსენეთ 24 გოლის ხომით დამარცხდა ალბათ როგორც თქვენ არ შეაკლა თავი დინამოს რადგან მას ჩემპიონატში უფრო პრინციპული მატჩები დარჩა ჩასატარებელი განახლდა მატჩი ქუთაისთან და შეტევა ბეკაური პერიმეტრზე გადარია პარკვეში, მიიღო გადარია გამოუტანა პერიმეტრზე, ციცაძე ბეკაურს დაუდო, ბეკაურმა გადარიას, მაგრამ საჯი ანიშნებს, რომ სამი წამის წესი და არ მიღავს და გადარია, ის სამ წამზე მეტხანს იპოვებდა პარკვეში, აი იმ ზონაში, რომელიც ლურდეს მოკლიტერით ჩასწვეს ტელეეკრანებზე, სამ წამზე ზევით ბუნებრივია შეტევა გამოვარდა და შეტევა გადაეცა და შეტევა ლევა მოიპოვეს რუსთაველებმა, რუსთაველი კალათბურთელების შეტევაში ლი გამოუტანა პრიქს სამკოლიან და თორსნა პრიქსმა ჩააგდო. პრიქსი მწარედ გვახსოვს წინა თამაშიდან სამკოლიანებს მშვენივრად ასრულებს, აი მაგალითის ახლა მეგვიჩვენა და 9-0-დან 9-8 გახდა ანგარიში. საკმაო ხანია ქუთაის გულა არ აუღია, ქუთაისელთა მორიგი შეტევა ბექაური პერიმეტრზე, ციცაძე გადარია. ცეკოვას გაუტანა სამკოლიანი თორსნა ცეკოვა ჩააგდო. ორმეტი თვა ძალიან საჭირო სამკოლიანი საკმაო ხანი ქუთაის გულაც არ აეღო ქუთაის 2010-დან გუნდის კაპიტანმა ცეკოვამ სამი ქულა შეძინა გუნდს ჩაჩალიძე რუსთაველთა კაპიტანი თორსნა ვერ ჩააგდო ხადარია ებრძვის პარკვეშ ბექაური ქუთაისელთა მორიგი შეტევა იწყება
ხუთესა და ხუთეული უცვლელია, ხოლო რუსთავთან შემადგენლობაში შეიძლება მოხდა. ბრიქსი გამოვიდა მოედანზე, ატუაშვილის ნაცვლად ციცაძე სორხულია, ხორცნაბერ ჩააგდო. რუსთაველი კალათბურთელები ეუფლებიან გუნდს. ოგვერიშვილი ჯარიმა დაჯარიმდა გიორგი ბარბაკაძე. ეს მისთვის მეორე პერსონალური შენიშვნაა, გვერდით ხაზიდან გურს თამაში რუსთაველი კალათბურთელები შემოვიდნენ. ქუთაისელთა შემოდგენლობაში შეცვლები. ბარბაკაძე და ქადარია ტოვებს მოედანს, მათ ნათლად მოედანზე შემოვიდნენ ტუბაკი და ბაბუნაშვილი. ქუთაისელთა ხუთეული ახლა ასეთია: ბაბუნაშვილი, ცინცაძე, ცეკოვა, ბექაური და ტუბაკი. რუსთაველთა ხუთეული: ჩაჩანიძე, ბრიქსი, ლი, სპანოლო და გოგობერიშვილი. ანალოგურთით შევიდა ფარფეშ რეკომენდაცია ფრიქს გაუტანა ტყორცნაბრიქს მასაფურიანი ვერ ჩააგდო ცინცაძე უფლება გურს ქუთაისელის სწრაფი შეტევა დაჯარიმდა გოგობერიშვილი ცინცაძესთან ერთაბრძოლაში მისთვის ეს პირველი პერსონალური შენიშვნა ბაკი გამოვიდა მოედანზე შეხედა რა ეს ყველაფერი გოგობერიშვილი რუსთაველმა თავმა თვითონმა დააბრუნა ადუაშვილი ორი ყველაზე თანმაღალი კალათბურთელი ახლა მოედანზე ეროვნული ჩემპიონატისა ტუბაკი და ატუაშვილი ტუბაკის სიმაღლე მოკავშირეებს შეგაცნეთ 2.16 ახლო ატუაშვილის 2.24 აბუნაშვილა გამოიტანა ბურთი ცეკოვა ცინცაძე გადაცემა ბექაურმა ტყორცნა ბექაურმა ვერ ჩააგდო ტუბაკის ხელიდან დატოვა ბურთმა მოედანი თამაში რუსთაველი კალათბურთელები განაახლებენ შეცვლა ქუთაისელთა შემადგენლობაში ბექაური გავიდა ლომოური შემოვიდა მის ნაცვლად 12-8 ასეთი ანგარიში 4 წუთი და 10 წამია პირველი მეოთხე და დამთავრება და ცი ქუთაისელი კალათბურთელები არიან რუსთაველმა კალათბურთელებმა განაახლეს მატჩი ლი ბურთით ჩაჩანიძე გუნდის კაპიტანი ორმულიანის გუნდსა ჩააგდო 12-10 ორკულამდე შემცირდა ანგარიშის ყოველ 12-10 ორი გოლით ქუთაისელი კალათბურთელები არიან ფუცათი სინია კონტროლება ტუბაკი პერიმეტრზე ცეკოვას შევიდა ცეკოვა ფარფეში ტყორცნა ტუბაკი დაემყა ბურთს ლომოურს გამოუტანა ტყორცნა ლომოურმა სამხურიანი ჩააგდო 15-10 აკაკი ლომოური სამი გოლა რუსთაველთა შეტევა ბრიქსი სადი მაჩალაძე ამის რუსთაველმა კალათბურთელებმა დაარღვიეს და მეც ესი ბრიქსმა დაკარგა ლიმ დაკარგა ბურთი და დაჯარიმდა ცეკოვასთან ორთა ბრძოლაში რადგან ეს მეოთხე გუნდური შენიშვნა ამიტომ ორ საჯარიმო ტყორცნას შეასრულებს გოგა ცეკოვა 15-10 გახლავთ ამ დროისათვის ანგარიში 5 გოლით წინ ქუთაისელი კალათბურთელები არიან და ორ საჯარიმო ტყორცნას შეასრულებს ცეკოვა ტყორცნა პირველი ჩააგდო გამოიყენა პირველი 16-10 ტყორცნის მეორეს მეორე ვერ გამოიყენა და გურსაც ქუთაისელი კალათბურთელები ფლობენ რადგან ლი მიიღო ტექნიკური ქუთაისელი კალათბურთელები არიან ბურთით ტუბაკი სამწამიან ზონას ახლოს გაუტანა ბაბუნაშვილს არესულა ბაბუნაშვილა ლომოურს ლომოური ტყორცნის სამფულიან ჩააგდო კარგად შემოვიდა ლომოური ორჯერ ტყორცნა სამფულიან და ორივე გამოიყენა 18-10 სამი წუთი პირველი მეოთხედის დამთავრებამდე 8 გოლით წინ ქუთაისელი კალათბურთელები არიან რუსთაველთა შეტევა პერიმეტრთან ატუაშვილი მას სამფულიანი მის ტყორცნას შეუძლია მაგრამ არ ვერ გაბედა ახლა სულაც ტუბაკი ეცემა შემოვას გარბენი და საჯმა ვარტანობა შეცდა რუსთაველთა შემადგენლობაში ჩაჩანიძე გამოვიდა მოედანზე და კასპერ ბაუერი დაუბრუნდა მოედანს რუსთაველთა ხუთეული ასეთია ბრიქსი ლი კასპერ ბაუერი ატუაშვილი და გოგობერიშვილი ქუთაისელთა ხუთეული ასეთია ცინცაძე ფაშაევი ბაბუნაშვილი ლომოური და ტუბაკი ტუბაკი ფარფეში ქუთაისელი დარჩა ბურთით ლომოური სამფულიან სპორტზე ჩააგდო ნივრად შემოვიდა აკაკი ლომოური დღეს სამი ტყორცნა სამივე სამფულიანი და 9 ქულა შეზინა გუნდს 2 წუთი და 20 წამი პირველი მეოთხედის დამთავრებამდე 21-10
ის უპირატესობა რაც მატჩის დასაწყისში იყო, გახსოვთ 9-0 იყო ძვირფას დელემაყურებლებო, შემდეგ 9-8 გახდა ანგარიში. Кутайсма ისე უახერხა გაქცევა რატუაშვილი პარკვეში, დაჯარიმდა ლომოური ატუაშვილთან ორთან ბრძოლაში და სერგო ატუაშვილი შეასრულებს ორ საჯარიმო ტყორცნას. სამი გუნდური შენიშნავს ხუთაის 4 რუსთავის გუნდს. ატუაშვილის საჯარიმო ხაზზე ტყორცნა პირველი სერგომ ჩააგდო. მოიწინა პირველი ატუაშვილი და ტყორცნის მეორეს 21-11 ასეთი ანგარიში ან დროისათვის 2 წუთი და 6 წამით ადრე პირველი მეოთხედის დამთავრებამდე მეორე ვერ გამოიყენა ლომოურიო უფლებაბურც და ცინცაძე ქუთაისელთა მორიგი შეტევა იწყება ცინცაძე ბურთით ლიიე თამაშება მას დუბაკი ფაშაევი ბურთით შევიდა ფაშაევი მაღალი ბურთით დუბაკს ტყორცნა დუბაკ მაგერ ჩააგდო ნამაზი კომბინაცია გაითამაშეს ფაშაევმა და ტუბაკმა, მაგრამ ტუბაკმა ვერ გამოიყენა სამწუხაროდ ეს შესაძლებლობა. კასპერ ბაუერი სამხურია ხორცნა ჩააგდო. გუნდის ერთ-ერთი ბომბარდირი გახლავთ კეისი კასპერ ბაუერი. მისი მარტო დატოვება არ შეიძლება. სამი ქულა შეძინა მაგუნს. 21-15. შვიდი ქულით ქუთაისელი კალათბურთელებიანი ფაშაევი ხორცის სამხურიას ვერ ჩააგდო. დავლები უკრემიან ბურსლი სრაფაჩევი და პარკეს პრიქს დაუდო პრიქს მათხორდა ორფულიანი ვერ ჩააგდო ცინცაძე და ეუფლა ბურს ქუთაისელთა შეტევა ცინცაძე კარგი გადაცემა უმაძე ტორსნა დუბაკმა ჩააგდო ცინცაძე ბაბუნაშვილი გაუგებდა გადაცემა ბაბუნაშვილმა დუბაკს არ დაუგვიანა მას და დუბაკმაც ორი გულა შეძინა გუნდს ბოლო წუთი დაიწყო პირველი მეოთხედიცა 23-14 9 ქულით წინ ქუთაისელი კალათბურთელები არიან კასპერ ბაუერი პრიქსი ბურთით ვერ გაბედა სროლამ გაბედა ტუბაკის ხელიდან და ორი ქულა მოუტანა გოლს 23-16 7 ქულა სხვაობა წინ ქუთაისელი კალათბურთელები არიან და ბურთსაც ისინი ფლობენ ცინცაძე ბურთით გადავიდა მეტოქის ნახევარზე ანიშნებს კალათბურთელებს იმ კომბინაციას რომლის გათამაშებასაც აპირებს ვერ შეძლო ტყორცნა ბოლო შეტევა რუსთაველებს დარჩათ ბურთიც მათ დარჩათ და ბოლო შეტევაც მათ 26-13 ასეთი ანგარიში ან დროისათვის 10 წამი მეოთხედის დამთავრებამდე და ალბათ ლი დაიწყებს ახლა იმ შეტევას ის თვითო გადაწყვიტა შეტევა საჯის სასტვენი დაჯარიმდნენ ქუთაისელი კალათბურთელები შეიძლება დამჯარი ვისაღებას ეს ორი სრულა არ არის ახლა მიიღო გუნდმა მეოთხე გუნდური ბრიქსი ბურთით 3-3, 2-3, 1-3 დამთავრდა პირველი მეოთხედი 23-16 7 ქულით ქუთაისელი კალათბურთელები არიან შეისვენებენ კალათბურთელები 1-2 წუთს და განახლება მეორე მეოთხედიც ეიმას მოგახსენებდი ძვირფას დელემაყურებლებო რომ შემდეგ ტურს ხოლო კაქტუსი ოლიმპს ხდება ხოლო ბოლო ტურში უკვე კაქტუსი ჩადის რუსთავში ალბათ ეს იქნება გადამწყვეტი შეხვედრა და ის გაარკვევს მესამე მეოთხე ადგილებს თორე ორთავე გუნდი პლეიოფშია გასული მაგრამ რომელი დაიკავებს მესამეს რომელი მეოთხეს ესაა საინტერესო შემდეგ 10 მოგებით მოდის სოხუმი ის მეხუთე ადგილზეა განახლდა მატჩი ამას ცოტა ვერ ვისაუბროთ ცინცაძე სამკულიანი ტყორცნა ვერ ჩააგდო შეკვავა დაეუფლა ფარიდან ასლედილ ბურს ორი ტყორცნა რომელმაც ვერ გამოიგინა სამკულიანი შეკვავა ბურთი საკმაოდ ორი და ტყორცნა ლომოურმა ვერცხლის გამოიყენა ბრძოლა ბურთისათვის რო გადიოდა ლომოური იძულებული იყო რო ესროლა რუსთაველთა მორიგი შეტევა იწყება რუსთაველთა ხუთეული ასეთია ბრიქსი ლი ატუაშვილი კასპერ ბაუერი და გოგობერიშვილი ქუთაისელთა ხუთეული ლომოური ტუბაკი ცეკვავა ბაბუნაშვილი და ფაშაევი საჯის სასტვენი დაჯარიმდა ლომოური პირდი ხაზიდან რუსთაველი კალათბურთელები განაახლებენ მატჩს ლომოური გავიდა ბეკაური დაუბრუნდა მოედანს რუსთაველები განაახლებენ თამაშლი ფრიქსი ბურთით ცდილობს გასცეს საკავას ორთან ფრიქსმა ჩააგდო ორი ქულა შეძინა გუნდს 23-18 ხუთი ქულა სხვაობა 9 წუთი მეორე მეოთხედის დამთავრებამდე ბურთით
ესელი გალაბურტელები არიან ბაბუნაშვილი ბაბუნაშვილი თამაში ამას პერსონალურად გასტამას გადაწყდა ცეკოვას ცეკოვა მერეშვილი და ბაბუნაშვილი ტყორსის სამხულიანს ჩააგდო თეიმურა ბაბუნაშვილი სამი ქულა 26-18 რვა ქულა ანგარიშის ხეობა წინ ქუთაისელი გალაბურტელები არიან და რუსთაველთა მორიგი შეტევა იწება გასპერ ბაუერი ლიბურტით შული სამწამიან ზონაში გამოვიდა პერიმეტრიდან ის შევიდა კარგად ფაშვეში ტორსნა ვერ ჩააგდო უბაგის შიშით საკმაოდ მაღალ ტრაექტორიით გაუშვა მურთი ვერ ჩააგდო კასპერ ბაუერი დაჯარვიდა ბაბონაშვილთან ერთად ბრძოლაში ქუთაისელი გალაბურტელები განაახლებენ გვერდითი ხაზიდან მარშ შულება რუსთაველთა შემადგენლობაში ჩაჩანიძე შემოვიდა დაუბრუნდა უფროსად მოედანს გოგობერიშვილის ნაცვლად რუსთაველთა ხუთეული ასეთია: ლი, ჩაჩანიძე, კასპერ ბაუერი, ატლაშვილი, ბრიქსი, ქუთაისელთა ხუთეული ფაშაევი, დუბაკი, ცეკოვა, ბექაური და ბაბუნაშვილი. დუბაკზე გადაცემა კარგად თამაშია ატლაშვილმა, ჩაჭრაეს გადაცემა 8-3 აქვს ქუთაისელ კალათბურთელებს შეტევისათვის დარჩენილი. პირითი ხაზიდან ისინი შემოვიდნენ ბურს. ცეკოვა გუნდის კაპიტანი. ბოქს გადაცემა ბექაური პერიმეტრზე სამხურიანი ტორსნა ვერ ჩააგდო ბრიქსი ეუფლება ბურთს ლი სტაფი შეტევა არ გამოუვიდა რუსთაველ კალაბურტელებს და ისინი ახლა პოზიციურად უტევენ ბრიქსზე გადაცემა ვერ შეძლო ბრიქსმა ბურთის შეჭერება ბურთმა დატოვა მონის ფარგლები ცვლება რუსთაველთა შემადგენლობაში მათი ძირითადი გამთამაშები ლი გადის მოედანიდან და სპანოლო უბრუნდება მოედანს სიაზე კასპერ ბაუერი და შეჭერა შეიძლება ერთმანეთს სპარტულო აკვაშვილი და ბრიქსი ასეთია თეული დუბაკი ფარფეშ კარგი გადაცემა მეკაურს ხორსნა მეკაურმა ჩააგდო 28-18 10 ქულა სხვაობა წინ ქუთაისელი კალაბურტელები არიან კარგი ლამაზი კომბინაცია და ორი ქულა მეკაურისა კასპერ ბაუერი ჩაჩანიძეს გაუტანა და აკვაშვილი ხორსის საკმაოდ ჩორიდან ვერ ჩააგდო ცეკოვა ეფლევა ბურს ფაშაევი დაელოდა თანაგუნდელებს დუბაკი ფარფეშ დახურული გადაცემა ბექაურზე ბექაური შემოგრძნო ტყორსნა ჩააგდო ორი ქულა ბექაურისა 30-18 12 გულით დაწინაურდა ქუთაისი შეატყორა ოლივემას წუთშესვენება აიღო რუსთაველთა დამრიგებელმა რამაზ გოგობერიშვილმა 30-18 ასეთია ანგარიშის სხვაობა 12 გულით წინ ქუთაისის კალათბურთელები არიან 7 წუთიდან 9 3 მეორე მეოთხედის დამთავრებამდე 30-18 ასეთია ანგარიში თითო პერსონალური აქვს ორივე გუნდს გუნდური მიღებული მეორე მეოთხედში. მე მოგახსენებით იმის შესახებ რომ მათი მოგება მეხუთე ადგილზე ასეთ წრილზე მოგახსენებ და გავაგრძელებ საუბარს რადგან დრო გვაძლევს ამის საშუალებას უჩვენება მათი მოგება აქვს ოხომს ხოლო დანარჩენ სამ გუნდს მეექვსე მეშვიდე მერვე ადგილებზე რომლებიც არიან ეს არის ბათუმი მგზავრები და ოლიმპი 9-9 მოგება ერთი გუნდი ტოვებს უმაღლეს ლიგას ეგრეთ წოდებულ სუპერლიგას და ა ლიგიდან ლიგის გამარჯვებული გადმოდის ლიგაში პლეიოფების თარიღი ჯერჯერობით ცნობილი არ არის ალბათ და მე მოგახსენებთ ამის შესახებ როდესაც კი ეს გადაწყდება ჩვენი გუნდის შემდეგი თამაში მგზავრებთან აქვს 21-ში პარასკევს სამ დღეში ჩემპიონატის მატჩი და ბოლო გასვლითი თამაშია თბილისში დინამოსთან განახლდა მატჩი რუსთაველთა შეტევა ჩაჩანიძე გუნდის კაპიტანი ბურთით ლი გადაცემა ფარფეშ ატლასიდან ჩაჭრეს ქუთაისელმა კალაბურტელებმა ცეკოვა ბურთით გადადის მეტოქის ნახევარზე ბეკაურს გაუტანა ბეკაურმა ბარბაკაძეს ბარბაკაძეს ფორსის სამხურიანს ვერ ჩააგდო კარგად იბრძოლა ფარფეშ სპანოლო დაეუფლა ბურთს და კასპერ ბაუერი იწყებს ქუთაის რუსთაველთა შეტევას სორი და ტყორსნა ჩააგდო ჩვენი ვრათ ესვის სამქულიანებსაც და კიდე ერთხელ დავწუნე თამაში რომ კასპერ ბაუერი ჩვენი ვრათ ესვის სამქულიანებს სამქულიანებს შეტევა მაგოს და 30-21 წაკულა ხოვა ქუთაისელთა შეტევა კარგი გადაცემა ჩვენი ერი გადაცემა ფაშაევიცა ბექაური და ბექაურმაც ორი ქულა შეძინა გუნდს ლამაზი კომბინაცია გაითამაშეს ქუთაისელმა კალაბურთელებმა და ორი ქულა ბრიქსი ტყორსნა
არ მიიღო კალათბა ბურთები და ესეთა მორიგი შეტევა ეწევა არა იგი ერთი კარიბიანა ცელა ფარფეჭ ბარბაკაძეს მაგრამ ბარბაკაძე ვერ შეტევა ამოფეთის გამოყენებას რუსთაველთა შეტევა ხორცნა კასპერ ბაუერმა ჩააგდო სამქულიანი იყოს 32-24 8 ქულას ხობა 5 წუთი და 54 წამი მეორე მეოთხედის დამთავრებამდე ქუთაისელთა დამრიგებელმა კოტა დოხუშმა აიღო წუთ შესვენება და 12-24 ასეთია ანდროიდსაც ზაგარში ჩვენი დღევანდელი მოტოკე რუსთავი ერთხელ ფლობდა საქართველოს თასის ფლობელი ეს 2009-ში ფლობდა ამ თასს ჩვენი დღევანდელი მოტოკე ხოლო ქუთაისი 2010-ში 2014 წელში დაეუფლა თასს საკმაოდ ტიტულოვანია ჩვენი დღევანდელი მოტოკე ის გახლავთ 4-ის გამარჯვებული საკანდიდე კორქიას მემორიალის და 2006, 2007, 2008 და 2010 წლებში დადიანის ტურნირი ხუჯერა აქვს მოგებული 2006, 2007, 2008, 2009, 2010 წლებში და სამჯერ ორჯერ ბრინჯაოს პრიზიორი იყო, სამჯერ ვერცხლის პრიზიორი და 4 წელიწად ზედიზედ რუსთაველთა გუნდი ხდებოდა საქართველოს ჩემპიონი 2005, 2006 წლებში 2006, 2007, 2008, 2009 და 2010 და 2010 წლებში 2015-14 წლის გათამაშებაში გუნდი დაეუფლა ბრინჯაოს მედლებს. ასე რომ თასი თითოჯერ აქვს ორივე გუნდს მოპოვებული 2014-ში შეძლო ქუთაისმა, ხოლო 2009-ში თასის მფლობელი იყო ჩვენი დღევანდელი მეტოქე. დამთავრდა წუთ შესვენება 32-24 ასათიანი ანგარიში, განახლდა მატჩი ქუთაისელი კალათბურთელები განაახლებენ და განაახლეს უკვე ცინცაძე ბურთით. ისიცხეთ ქუთაისელთა მორიგ შეტევას. ცეკვავა, სპორტის სამხულიან ცეკვავა, ვერ ჩააგდო. ბურთმა დატოვებული სპარკლები. ისე რომ მას არავის შეტევია ცეკვავა სპორტის შემდეგ, ბუნებრივია ამიტომ რუსთაველი კალათბურთელები განაახლებენ მატჩს. 32-24 ასათიანი ანდროისაძის ანგარიში 5 წუთი და 37 წამი მეოთხედის დამთავრებამდე. რუსთაველთა შეტევა. კასპერ ბაუერს გაუტანა ექსპერიმენტზე, ხორცნა კასპერ ბაუერმა სამქულიანი ვერ ჩააგდო. ბარბაკაძე უფლება ბურთს, ის მარტოა გასკერის ვის გადააწოდოს ცინცაძე, დააწყნარა ცინცაძე თამაში, შევიდა ფარქვეშ. ბექაურზე გადაცემა, ხორცნა ბექაურმა ვერ ჩააგდო. ბურთს რუსთაველი კალათბურთელები უფლებიან, კასპერ ბაუერი ბურთით. ცინცაძეს პერსონალური შენიშვნა. ეს მეორე პერსონალური შენიშვნა გვერდითი ხაზიდან ბურთს თამაში რუსთაველი კალათბურთელები შემოვიდნენ ჩაჩანიძე მათი გუნდის კაპიტანი ატუაშვილს გადააწოდა მეთერთმეტე ნომერს ლავ ჩაჩანიძე სტილებს გაუტანა ატუაშვილს ბურთი მაგრამ კარგად ეთამაშა ცეკოა ბურთს მაინც რუსთაველი კალათბურთელები ფლობენ ატუაშვილი სამხულიანი ხორცნა საკმაოდ ჩორიდან ვერ ჩააგდო ქუთაისელი დაეუფლნენ ბურთს ციცაძე ცეკოვა ხორცნა ცეკოვა მარგულიანი ჩააგდო 34-24 10 ქულით წინ ქუთაისელი კალათბურთელებია რუსთაველთა სწრაფი შეტევა სპანოლო ფარფეჭ და 2 ქულა შეძინავა გუნდს 34 სწრაფი შეტევა გაეპარა ჩვენს გუნდს და სპანოლომაც 2 ქულა შეძინა გუნდს 34-26 4 წუთი და 20 წამი მეორე მეოთხედის დამთავრებამდე ცეკოვა სამქულიან ხორცნა საკმაოდ ჩორიდან ჩააგდო ეკოვა 3 ქულა 37-26 11 ქულით ქუთაისელი კალათბურთელები არიან კასპერ ბაუერი ფარფეჭ კარგად ეთამაშა მას გადარია დაატოვებინა ბურთი ბურთმა დატოვებული სპარკლებიც და რუსთაველი კალათბურთელები შემოვიდნენ პირით ხაზიდან ბურთს 37-26 4 წუთი და 4 წამი მეორე მეოთხედის დამთავრებამდე ორი გუნდური შენიშვნა აქვს ქუთაისს ერთი გუნდური შენიშვნა აქვს რუსთავს ჩაჩანიძე გუნდის კაპიტანი განაახლა ხველიძეს გადააწოდა სამ ნომერს რომელიც ახლა შემოვიდა მოედანზე სპანოლოს ხორცნა პანოლო ჩააგდო 2 ქულა შეძინა მანგუც 37-28 რუსთაველთა ხუთეული ახლა ასეთია სპანოლო კასპერ ბაუერი ატუაშვილი ჩაჩანიძე და ხველიძე სადის სასტვენი დროებით შეწყდა მატჩი
ესელი გალაბურთელები განახლდნენ მაჩ ცინცაძე ბურთით განახლდა მაჩი 37-28 სამი წუთი და 40-3 მეორე მეოთხედი დამთავრება და ორქულიანი სპორტა ცინცაძე ვერ ჩააგდო ფადარია და ვლაბურთ გაუტანა ბარბაკაძე სპორტის ბარბაკაძე სამქულიანი ჩააგდო გიორგი ბარბაკაძე სამი ქულა 40-28 ტორმეტი ქულით ქუთაისელი გალაბურთელები არიან რუსთაველთა შეტევა კასპერ ბაუერი ბურთით ჩაჩანიძე სპანოლო ჩაჩანიძე გუნდის კაპიტანი ბექაური ეთამაშება მას შევიდა ჩაჩანიძე ფარგლებში ხორცნა ჩააგდო გასდა ბექაურს და მანაც ორი ქულა მოუტანა გუნდს 40-30 ასეთია ანგარიში 3 წუთი და 5-3 მეორე მეოთხედი დამთავრება ცეკოვა შედის კარგად ფარგლებში საჯი სასწველი დაჯარიმდა სპანოლო ეს მისთვის პირველი პერსონალი შენიშნა შეცვლები როგორც ერთ ისე მეორე გუნდის შემადგენლობაში აბუაშვილმა ჩაჩანიძემ და კასპერ ბაუერმა დატოვეს მოედანი და რუსთაველთა ხუთეული ახლა ასეთია ბრიქსი სპანოლო ლი ხმელიძე და გოგობერიშვილი ხუთაისელი და ხუთეული ლომაური ფაშაევი ცინცაძე ბარბაკაძე ხადარია ლომაური სამხულიან სპორტის ვერ ჩააგდო ბრძოლა ბურთისათვის რუსთაველებს დარჩათ ბურთი ხადარია დაჯარიმდა ლიზანორთა ბრძოლაში რადგან ქუთაის მხოლოდ ორი გუნდური შეიძლება სპორტსმენები არ იქნება გვერდითი ხაზიდან განაახლებინ რუსთაველი გალაბურთელები მაჩ 40-30 სამხულიანი სპორტსმენ ბრიქსმა ვერ ჩააგდო დაკარგა ხადარია მურთი ხვილიდან ხელიდან აახლო იწვენ ფორცა და ხელჯუა აართვა მურთი ბრიქსი ფარგლებში ხორცნა ვერ ჩააგდო ცინცაძე უფლება მურთს სწრაფი შეტევა ქუთაისელი გალაბურთელებისა ბარბაკაძეს ჯარიმა შეტევაში ამას ანიშნებს მთავარი მსაჯი ბერიშვილი მესამე პერსონალური შენიშვნა გუნდური რუსთაველი გალაბურთელები შემოიტანენ ბურთს თამაში 40-30 ასეთი ანდროისათვის აგარჩის ხოობა შეცვლა ქუთაისელთა შემადგენლობაში ბარბაკაძე ტოვებს მოედანს ბაბუნაშვილი შემოდის მოედანზე ბაბუნაშვილი ცინცაძე ფაშაევი ხადარია ლომაური ასეთია ქუთაისელთა ხუთეული გოგობერიშვილი ლი სპანოლო ბრიქსი და ხმელიძე ასეთია რუსთაველთა ხუთეული რუსთაველთა შეტევა ლი მათიგან ძირითადი გამთამაშებელი ბრიქსი ლი სპანოლო სამწამიან ზონაში კარგად ითამაშებია სპანოლოს საჯის სასწველი ხმელიძეზე დაჯარიმდა ბაბუნაშვილმა მიიღო პირველი პერსონალური შენიშვნა ეს ორი საჯარი მოტყორცნა ხმელიძეში ასე საჯარიმა მოტყორცნა პირველი ჩააგდო 40-31 ტყორცნის მეორეს ტყორცნა მეორე ვერ გამოიყენა საჯის სასწველი კიდევ ერთი ჯარიმა კიდევ ორი სულა ლომურს მესამე პერსონალური შეიძლება და ახლა სპანოლო ეს ორ საჯარიმას წავაგეთ ჩვენი ფარი და არაფერ ეტყვიან სამი ქულა მივიღეთ ჩააგდო პირველი სპანოლო 40-32 ხორცნის მეორეს მეორეც გამოიყენა 40-33 7 ქულაა სხვაობა წინ ქუთაისელი გალაბურთელები არიან და ისინი ფლობენ ბურთს ცინცაძე ხადარიას გადაეცა და ძალიან ცუდად გათამაშებული ბურთი რუსთაველთა სწრაფი შეტევა ტყორცნიან ისინი ვერ ჩააგდეს ფაშაევი და ეუფა ბურთს ტექნიკური
ტექნიკური შენიშვნა საჯმავართან მაგოგობერიშვის რუსთაველთა მთავარ ფლოტს უჩვენა ტექნიკური შეცვლები ქუთაისელთა შემადგენლობაში ბექაური და ტუბაგი ბრუნდებიან მოედაზე ქუთაისელთა ხუთეული ახლასათია ცინცაძე ბაბუნაშვილი ფაშაევი ბექაური ტუბაკი ცინცაძე ხორცის ოჩაჯარი მოს ხორცთა პირველი უფროსო რადიოს ხორცთა პირველი ჩაგდა ბურთიც ქუთაისელ კალაბურთელებს რჩებათ 41-33 რვაქულაა სხვაობა ტუბაკი ბურთით ფაშაევი ცინცაძე დაბედა ცინცაძე სრულად პასაკეთებდა ტუბაკზე უბრალოდ დაიკარგა ეს გადაცემას აკეთებდა დაიკარგა ეს ბურთი რუსთაველთა შეტევალი სპანოლო სპანოლოს ტუბაკი ეთამაშება გასცდა სპანოლოს ტუბაკს კარგად ითამაშეს ქუთაისელებმა კალაბურთელებმა დაცვაში ბექაურმა შეძლო ველიძე ცოტის ბურთის ართმევა ცინცაძე შევიდა ბარქვეშ ხორცთა ჩააგდო ორი ქულა შეძინა გიორგი გუნდს 43-33 10 ქულაა სხვაობა წინ ქუთაისელი კალაბურთელები არიან მეორე მეოთხედის ბოლო წუთი დაიწყო რუსთაველთა შეტევა გოგობერიშვილი შევიდა ბარქვეშ ხორცთა ბაბუნაშვილი ეთამაშებოდა კარგად დაატოვებინა ბურთი შევიდა ბაბუნაშვილი ფარქვეშ ხორცთა სადი ბერიშვილი ანიშნოს რომ ბექაურმა მიიღო პერსონალური შენიშვნა 43-33 ასეთი ანდროისათვის ზანგარიში 45-3 მეორე მეოთხედის დამთავრებამდე რუსთაველი კალაბურთელები ფლობენ ბურთს ლი ბრიქსი ბაკმა მიიღო პერსონალური შენიშვნა და სპანოლოს შეასრულებს ორ საჯარო მოთხოვნას 27.3 მეორე მეოთხედის დამთავრებამდე 43-33 სპანოლოს მოთხოვნა პირველი ვერ ჩააგდო ორსლის მეორეს ორსლის მეორე მეორე გამოიყენა 43-34 ესეთა შეტევა დაიწყო ბაბუნაშვილი ბურთით მასკველიძე ეთამაშება უბაგზე გადაცემა ცინცაძე ბურთით უნდა შეუტიო ქუთაისელებმა ხორცთა ცინცაძე ვერ ჩააგდო ტუბაკი პარფეშ იბრძოლა ვერცხლებმა ბურთის აღება რუსთაველთა შეტევა და ორი ქულა 43-27 ბოლო შეტევა ამ მეოთხედში ქუთაისელი კალაბურთელებისა ფაშაევი ტყორცი და ლიჯარი მდება პერსონალური შენიშვნა ლიის არ არის სასროლი ჯარიმა ამას ანიშნებს მაჩალაძე 5.7 მეორე მეოთხედის დამთავრებამდე ფაშაევზე და ხორცთა ფაშაევმა ვერ ჩააგდო 0.6 მეორე მეოთხედის დამთავრებამდე ფაქტიურად დამთავრდა 43-36 ასეთია ანდროისათვის ანგარიში იქ დამთავრდა მეორე მეოთხედი აი ამ გარეშით 43-36 7 ქულის წინ ქუთაისელი კალაბურთელები არიან შემისვენოთ 10-12 წუთიდან განახლდება ჩვენი რეპორტაჟი